დავბრუნდით პირდაპირ ეთერში და გრძელდება შუა დღე სტუდიაში შემოგვერთდა სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა დოქტორი ბატონი ვაჟა გოცირიძე. მოგესალმებით ბატონ ვაჟა, დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის. ჩვენ აღნიშნეთ, რომ ვისაუბრებთ რთული შემდგომი პერიოდის შესახებ. თავდაპირველად მაინტერესებს, აი რა სამუშაოები ხორციელდება ხოლმე რთული შემდეგ ვენახში? დიდი მადლობა მოწვევისათვის და სიამოვნებით მოვალთ თქვენ გადაცემაში, იმიტომ რომ ბევრი ხალხი უსმენს და მგონია რაღაც სასარგებლოს პოულობენ ამ გადაცემაში. წინასწარ მინდა თხოვოთ, სანამ საკითხს იპასუხებდეთ, რომ მე მოვიტანე წიგნის ესა ფერმერის წიგნის ელექტროვერსია და მინდა ვებგვერდზე დაიდოს თქვენთან და ჩვენი გამოსვლები მე წერილობითაც დავდო აქ, ან ვინც სხვა კოლეგები რომ მოვლენ და ვებგვერდზე იყოს, რომ სმენელმა, რომელიც ეხლა ვერ მოუსმინა, ვერ ნახა, სხვა დროს ჩახედოს და რეკომენდაცია. ყველას გადაცემის შემდგომ შევათ ახმებთ ამ დეტალებს პროდიუსერთან, მანამდე უშუალოდ აი ამ ღონისძიებებზე. მანამდე ახლა თქვენ დასმულ საკითხს უპასუხებ, ესე იგი ამ რთველის დამთავრების შემდეგ გარკვეული პერიოდის განმავლობაში ვენახში არათაი სამუშაოები არ ტარდება, უბრალოდ მიზანშეწონილი არ არის. ეს არის ფოტოლიჩვენის ფაზის დამთავრებამდე არათაი საჭიროება არ არის იმის სამუშაოს. ფოტოლიჩვენა კიდე ესეთ პროცესია, რომ უნდა დავაცალოთ, ძენარეთონ დაცალოს, დაყაროს ფოტოლი. არ შეიძლება მასში ცხრის გაძვება არ არის სარგებელი, გაცხარმა შეიძლება წონაში რაც მოიმატოს, მაგრამ ვაზისათვის მავნებელია ფოთლის ადრე შეცდა, მისაც ცხარი აკეთებს, ან ჩვენ ვაკეთებინებთ ცხარს. ესე იგი თვლის შემდეგ ცხოველი არ უნდა შევიყვანოთ იმაში, ფოთოლი თვითონ დაყაროს ვაზმა. ამ ფოთლის დაყრის პროცესში, ფოთოლჩვენის პროცესში, ფოთოლში რაც არსებობს ორგანული მასა, საკვები ელემენტები მდიდარია, ორგანული, არაორგანული ყველაფერია ფოთოლში, ის გადადის შტამში და მის მრავალწლიან ნაწილებში, ფერტასტემაში და მიწის განაპირობებას შეიძლება მისი შეგროვება. შემდეგ გაზაფხულზე როცა მცენარე იღვიძებს სამთვიანი მოშენების პერიოდისგან, ან ძილისგან, როცა გამოდის იმ საკვები ელემენტებით, იხსნება ფოთლები, ყლორტები, კრიტები იშლება, გამოდის და ყალიბდება ის ორგანოები, რომლის საშუალებითაც უკვე მზის სხივად ენერგიას და უამრავი ბიოქიმიურ პროცესებს წარმართავს ვაზი და იწყებს და განვითარებას და მოსავლის ფორმირებას. ესე იგი ბატონო ვაჟა, ფოთლების, ნაცვენი ფოთლების დასუფთავება აუცილებელი არ არის? პირიქით ის სასარგებლოა? პირიქით სასარგებლოა, დავტოვებთ და ჩაიხვნება, მაგრამ ფოთლის შეცლა ყველა ზონაში მავნებელია. და ამიტომ არც პირუტყვიდან შეუშვათ, სიცაძურვათ არ უნდა გადაოქციოთ ვენახი. სამწუხაროდ ეს მიღებულია, აი ახეთი არის სახალხო აკადემია, ის ბევრი რამე ცოდნა ჩამოყალიბდა, რომელიც მე განზოგადდა და თელ საქართველოსკენა სხვასაც გამოარგა. მაგალითად სამამულეზე სკლა ქართული წესია და ახეთი დამოწა ვაზის სამამულეზე სკლა. ეს და სხვა მსგავსი რაღაცები. ახლა ეს საკითხი არ არის ჩვენ თავად, მაგრამ მე იმას ვამბობ, რომ აი ამ პერიოდში რაღაც ზოგიერთი რაღაცები დაქვეითდა და იმიტომ ხელმძღვანელობა ილია ჭავჭავაძის შტაგონებით, ილიასო მიბაძომი არ დამეძრახება, მე მგონი ამაში არ დაძრახავს, რომ მოყვარეს პირში უძრახე ტესპის უკანავო. მე როგორც მე ვენახე კახელის ჩამოყალიბდა, კახელი კაცის ჭკვა გონება და ის კარგად ვიცი და ვიცი, რომ ან გონიერი ხალხი და ნამდვილი ქართველები ცხოვრობენ. მაგრამ არის ხოლმე შეცდომები, რომ მოსდით და რატომღაც ამ ბოლო დროს კადრების უკმარობამ ზოგჯერ შეთრამეს ნახავ, რომ ბჭკინს უკვე კახეთში არა ვარ, სხვაგან ვარ, საცხოვრო ჩამორჩენს რეგიონში. ასეთებს ვცხედავთ ხოლმე იქა. ამიტომ ჩვენ საუბრობთ თემა, რომ ამ მიმართულებით წავიყვანოთ, რომ ურჩიოთ ის, რაც უკვე ელემენტარულად სადავო არ არის და არც კახელი მოგვდაება და არც იმერელი, ისეთ ძებულებს მოახსენებთ. ესე იგი, რთველის დამთავრების შემდეგ ფოთოლი თავის უნდა დაწვინდეს ვას და ცხვარს და ძროხას არ უნდა აბალახებდეთ. ფოთოლჩვენის შემდეგ შესაძლებელია დაიწყოს შემდეგი სამუშაო. ეს არის დაუშვათ სხლა. მაგრამ იმის გამო, რომ სხლის პროცესი შეიძლება მთელი ზამთრის განმავლობაში მიმდინარეობდეს, საჩქარო არ არის, ჯობია არის ჩვენთან სტრესული ფაქტორები, მაგალითად ეს არ ვიცი, ზამთრის გვალვებია ხოლმე, არის წაყინვები და ამიტომ ადრე გასხული ვენახის კვირტი ადრე იშლება.
ამიტომ არ უნდა ვიჩქარო, თუ ახლა ძალიან დიდი მასშტაბი არა გვაქვს, პატარა გექტრიანი, ორ გექტრიანი ნაკვეთისაც აქვს, იმას შეუძლია აპრილის ბოლომდე, აპრილის მარტის ბოლომდე მიიტანოს სხვის ვადა და არ გასვლას ვენახი. Тут иди масштабия, что разом тарши, вот сам индивидуально сошел бы с кайсла. Маграм, если ги, спасам уже би, румлебит чейзле, бай, эхлар, вена, кис дак ордебан, шем увида, мудаши, румлебит чуан джур картуали псат кондат, тут дак ордеби система сам мартаут, шат залебиде сашуке би шетана. Минерал сашуке би, поспориан дак, алион сашуке би, на шейтану, шем удгумазы, там друс, хунат чат ардеба. Ეს პრო შეზღუდული რაოდენობით არის ეს სამუშაოები. განსაკუთრებით მინდა შევეხო. ბატონო ვაჟი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ვისაუბროთ იმის შესახებ, თუ აი როგორია ვენახის გამოყენების წესები შემოდგომაზე. აი როგორ მიმდინარეობს ეს ყველაფერი და ასევე ჩვენ ვისაუბრებთ იმის შესახებ, თუ რამდენად ეფექტურია თუნდაც სასუქი ასე შემდეგ. ეს განოყირების ეფექტი ესე იგი შემოდგომაზე ესე იგი არ შეიძლება შევიტანოთ და აი აქ წარია აქაც დაკვირვება უნდა რა ზოგჯერ აზოტიანი სასუქები შეაქვთ შემოდგომაზე შემოდგომაზე აზოტიანი სასუქი შეტანეს აი წყალში გადაყრილი გინდა რიონს გადაატანე და გინდა ალაზანს ეს მაშინ ძაზო ასარ ანუ არაეფექტურია ხო არაეფექტური მეტად ირეცხება ეს ადვილად ცნადია მაგრამ მის სასუქები რომლებიც ძნელად ცნადია უნდა შევიტანოთ რაში რა ქვია კახეთის რეგიონში ქართლის რეგიონში შემოდგომაზე ესე ფოთოლ ჩვენიდან გარკვეულ პერიოდის განმავლობაში როცა საშემოდგომა ხმა ტარდება საშემოდგომა ღმა ჩახნა უნდა მოხდეს იმში თან სასუქი უნდა შევიტანოთ როგორც ჩვევათ გადაიქცა ხოლმე არა ფესტა სისტემის ირგვლივ არამედ თლიანად თელფართობზე მოფანტვით ფესტა სისტემასთან ახლოს მაშინ შეგვაქვს ეს საზუქები, როცა ვაზი არის 1 წლიანი, 2 წლიანი, 5 წლამდე. იმიტომ რომ მის ფესტატმა შოს არ არის წასული. მაგრამ სრულ სწორია ვენახში ძირის ახლოს, ან ესე შტამბის ახლოს საზუქი შეტანა, ეს იმას ნიშნავს, რომ დანარჩენი ფესები შეიძლება. ამიტომ უნდა იყოს თანაბრადული ტერიტორიაზე, ხო? სრულ სმოიარე ვენახში სასუქის მოთანტვა ხდება მთელ ტერიტორიაზე, რასაც ვაზი, იმიტომ რომ ამ ძირის ფესვები იქ არის 2 მეტრი, 3 მეტრი წასული, იმის იქეთ წამოსული და თუ ყველგან მოიფანტება, ერთმანეთთან გადანაწილდება და ყველა ძირი უზრუნველყოფილია. თუ ფესვთა სისტემა შევიტან, ძლიერი უკვე გაზრდილი 10 წლის ვაზის მაგათ ფესვთა სისტემა შტამპთან უკვე იმის შემწოვი სისტემა აღარ არის, იქ არის გასული. აქ მოტანილი მეყრილი უკვე მისთვის გამოუყენებელი ხდება. აი რაოდენობასაც დიდი მნიშვნელობა აქვს, ხო? ეს გადაჭარბებული დოზით არ უნდა იყოს. რაოდენობა რა თქმა უნდა უპირველეს რიგში არის მაგის თქმა თქვენ ძალიან სწორად ვზანდეთ, რომ ყურადღებას მიქცევა უნდა იმას, რომ ჭირდება თუ არა ნიადაგს. ამის ანალიზ სამკუთხედო ხარო თუ ძალიან გაძვირებულია ესენი რა ანალიზები. საკმაოდ გაძვირებულია და ზოგჯერ მიუწვდომელია ჩვეულებრივი ლექსისათვის. მაგრამ რეალურად უნდა შეფასდეს ეს სასუქი ჭირდება თუ არ ჭირდება. მაგალითად, ზედოფლის წყაროში კალიუმით ძირითად სოფლებში კალიუმით უზრუნველყოფილია, კალიუმის სასუქი არ არის საჭირო, მაგრამ ფოსფორი საჭიროა. აი ეს უკეთო, სად როგორი დოზით არის, იმის მერე დგება ეს დოზები ანალიზის შედეგად. და ამის მიხედვით უნდა შევიტანოთ აუცილებლად ეს მინერალური სასუქები. აზოტი უნდა შევიტანოთ და ნაკლებზე უკნება ლაპარაკი და იმ პერიოდში. ხოლო კალიუმი და ფოსფორი უნდა შევიტანოთ აი შემოდგომაზე ან ზამთრის რომელიმე პერიოდში ადრე გაზაფხულამდე სანამ ვაზი ვეგეტაციას დაიწყებს იმ პერიოდში. ყველაზე ეფექტიანი მაინც რომელია, რომელი სასუქია ბატონო ვაჟა? გეტყვით რომ ასეთი რომელიც აკლია, ნიადაგს რომელიც აკლია, ის ყველა ეფექტურია. რომელიც ბევრი აქვს და კიდე დაუმატე, მაშინ შეიძლება ვარყოფით შედეგი გამოიღოს. და ზოგჯერ ისეთი ელემენტებიც აკლია, ჩვენ ახლა სამ ელემენტზე ლაპარაკობთ: აზოტი, ფოსფორი, კალიუმი. მაგრამ არის მიკროსასუქები, აი ბორი და ცინკი და სხვა და სხვა, რომლებიც თვითონ რკინა. ნაკელის გამოყენება ცოხდება ბატონო ვაჟა სასუქად. კი. და აი ეს მიკროელემენტები ზოგჯერ მის მოთხეში უნდა დადგინდეს მიკროელემენტის მოთხოვნილება. ახლა რაც შეეხება ნაკელსა და დიახ.
დაკელის იმაზე გამოყენებაზე მე პიტამის შემიძლია ვთქვა და ეს არ არის ჩემი აზრი. და მისი გამოყენების წესებიც გავაცხადე აზრია, რომ ნაკელი არის ყველაზე სრულყოფილი სასუქი, რომელიც მცენარეს ჭირდება. Და პირდაპირ ვიტყვი, რომ ნაკელი საქართველოს მასშტაბით რო ვთქვა, ნაკელი არც ერთ კუთხეში, არც ერთ რეგიონში ეფექტური გამოყენება არ აქვს და ძალიან დაბალია ნაკელის გამოყენების კულტურა. რატო ბატონო ვაჟა? რატომ და ცოტა არ ვიცი, აი მიზეზის ახსნამ ცოტა მიჭირს, მაგრამ ძალიან იშვიათია მეურნე, რომელიც ნაკელს ინახავდეს, ნაკელს ნორმალურად. ანუ უფრო მარტივია მაგალითად სასუქის გამოყენება და ალბათ ეს არის ხო მიზეზი, იმიტომ რომ დრო სჭირდება თუნდაც ნაკელის შეგროვებას და შემდეგ მის გამოყენებას. ხო, ნუ რაც აკურელია შეგროვება, მაგრამ საქმე ის არის, რომ ქუჩაში გადაყრა მისი და მისი ღიაცის ქვეშ ფოთავსება და უბრალოდ აი დიდი სისრული ფერმერები საძოვრებია და უშოთ ივრიზე განზე რა ხოთ არა ათასობით ცხარე ათასობით ძროხა ხო ეს ნაკელის უყველა სადგომიდან იყრება ფანჯიდან იმაზე ღიაცის ქვეშ თელის ზამთრის განმავლობაში ირეცხება და მერე იქვე მოიფანტება ფაქტობრივად გამოყენება არ აქვს მაგრამ წვრილ ძლეხურ მეურნეობებში იქაქს ახლა ბოსელი სანაკელე არ აქვს მოწყობილი და მე ურჩევდი ყველას რომ კიდევ ამას მე ჩემი აზრი ეს საყოველთაოდ აღიარებული და მიღებული აზრი რომ აუცილებლად ერთი დროხაც თუ ყავს გლეხს ერთი თუ ყავს და თუ მეტი ყავს კიდევ უკეთესი უნდა იყოს მოწყობილი სანაკელე ამოღებული ორმო ან ამოშენებული ვიტყვიან მეთი რკინაბეტონით ან უფრო ჯობია ამოშენებული იყოს და სანაკელეში უნდა მიდიოდეს არა მარტო ნაკელი, არამედ ძროხის და სხვა პირუტყვის შარდიც. რადგან შარდი შეიცავს მდიდარი მას შარდოვანას, აზოტოვან საზოგს, რომელიც თუ ისა ორთქლდება ხოლმე და როცა ნაკელში შეერევა ისა, ნაკელი მას ბოჭავს და მდიდრდება შარდოვანად. ამიტომ ნაკელი არის მეტად მდიდარი სასუქი. გარდა ამისა, რომ მასში არის ყველა საკვები ელემენტი, მცენარს აჭირდება. მასში არის კიდევ ბიო ესა ორგანიზმები, ჭიაყელები, სხვა მიკროორგანიზმები, რომლებიც ფესტა სისტემის სფეროში მუშაობენ და ამდიდრებენ ნიადაგს სხვადასხვა სასარგებლო თვისებები აქვს ესე იგი. ბატონო აზა, აი თქვენი შეფასებით რამდენად სწორად ხდება საქართველოს აი თანდ რთველის პერიოდი და რთველის შემდგომი პერიოდის აი რამდენად სწორად მიყავს საზოგადოებას თუნდაც კახეთში ჩვენ საუბრობდით იმის შესახებ რომ სამწუხაროდ გლეხებს უწევთ ზოგჯერ დაგვიანებით რთველის დაწყება რაც შემდეგ პრობლემებს იწვევს ეს ყველაფერი ხო საკითხი ძალიან აქტუალურია, მაგრამ ძალიან ფართო საკითხია და ნახავ მოკლე მასო მოკლე დროში რო ვისაუბრეთ. არა თქვენ ტელევიზიითაც განიცხადებია მე რომ საქართველოში ღვინო ვენახში ფუჭდება მეთქი. ხო და მე შეკითხებიც იყო ამას და ღვინოს რა უნდა ვენახშიო და აი ესეთი ის არის ახსნამა სამ საკითხზე რომ ყოველი ტიპის ღვინოს ჭირდება გარკვეული მონაცემები გარკვეული მონაცემის ქიმიური შემადგენლობის ყურძენი და თუ დაუშვათ დავაყოვნებთ ვენახში და დროზე არ მოკრებთ ყურძენს შენ მაგალითად დედობლის წყაროში შეიძლება შაქრიანობა ავიდეს 28%-ამდე როცა კახურ ღვინოს ვამზადებთ 19-20%-იანი შაქრით, ის გახდება 28%-ის დადუღება აღარ ხდება. მიკროორგანიზმები არ მუშაობს. ამის გამო ისა ზედმეტი შაქარი როცა ტექნოლოგია ვალდებული იძულებული მე წყალი დავუმატოს ეს. და რო წყალი და ეს უკვე ფასიფიკაცია. ეს არის ძალიან ხშირად ასეთი შეცდომები ამ მიმართულებით და ამისათვის საჭიროა კოპერირება მოხდეს და ყველა გლეხს ხელშეკრულება ქონდეს და მწარმოებელთან დადებული რომ რო დამწებ და ყურძე და მე 20-30%-ს მიაღწია იმისთვის დაკრიფოს და მოხდეს გადამუშავება. დასასრულისკენ მივდივართ აი შემაჯამებელი კუთხით მოგცემ სიტყვას და იქნებ რამდენიმე სიტყვით შევაჯამოთ. აი ჩვენი საუბარი დღეს რაზეც ვისაუბრეთ უშუალოდ ის აქცენტები რომელიც თქვენ გააჟღერეთ მაყურებლისთვის. ესე იგი მე მინდა ვთქვა რომ არცად არც ერთ ქვეყანაში არ არის ისე რომ ფერმერს რაიმე ცოდნის მიწოდება არ ჭირდებოდეს. არის ბიზნესად განათლებული, ანუ ცოდნა ნაკლება და რაღაცა, მაგრამ ყველა სჭირდება რაღაც ცოდნა უახლესი მიღწევების
მიწოდება სამეცნიერო ხაზით, მეცნიერული მიღწევების მიწოდება. დღეს ჩვენ რესპუბლიკაში ეს მოშლილია სისტემა, რადგან მეცნიერება ჩარეცხეს ზოგიერთების სიმითი არჩევნების პოლიტიკაში, მაგრამ მეცნიერების გაუქმება არასდროს ქვეყნისათვის სასარგებლო არ არის. Да, а ეს წყვეტილობა არსებობს და მეორე კიდევ ჩვენი მოვალებაც არ და მე ეფექტი ექნება დიდი თუ ჩვენ გლეხს მიაწოდოთ ყველა უახლოს რეკომენდაციას, რომელიც გამოყენებული იქნება მისთვის, ნაკლები ხარჯი მოუვა და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ყველაზე აი მე მინდა მას ხაზგან მალე მოსაგვარებელი საკითხი არის კოოპერირება, რომ გლეხი არ უნდა უწდეს ყურძენ რომ დამწიფდა მის მერე მყიდველს და შემდეგ როგორც დაიკერბება ყურძენი, რომ გადამუშავდეს 4 საათი. შეხლა 3-4 საათი კახეთში გლეხები რიგში დგანან ყურძენს ვერაბარებს. 3-4 დღე არის ღიაცის ქვეშ. მანქანა დაკერებული ყავს და ამას ხო ფული უნდა გადუხადოს დაკერებულ მანქანას. და აი ეს არის ძალიან აუტანელი შეცდომა, ამის რომ თვითონ ღვინის გადამუშავებელი ვინც არის, მან უნდა უზრუნველყოს ბუნკერების რაოდენობა ისე რომ იმ ზონაში ბოტანელ ყურძენი გადაამუშავოს რამდენიმე საათში და იმიტომ რომ იწება ძემჟავა დუღილი და ღვინის პროდუქცია ფუჭდება როგორც საკონ გასაგებია. პირველი პრობლემებია მათ შორის ერთ-ერთია პირველი კოოპერირება, სადაც ყიდველი ყურძნის დიდი გადაამუშავებელი წინასწარ იცის გლეხმა რომ ამ შემოდგომაზე მის ყურძენს მიყიდა და არსებობს რეალური რამე გამოცემა, ან წიგნი არსებობდეს ან სახელმძღვანელო ამ კუთხით რომ რჩევები მაინც მიიყონ. არ არის როგორც თითქო ესეთი სრულყოფილი სამეცნიერო დონეზე სახელმძღვანელობიც არ არის, მეც მომზადებული მაქვს ახლა ერთ-ერთი სახელმძღვანელო ერთი ფერმერის წიგნი რომელიც გაეროს განვითარების პროგრამით დამუშავდა, მაგრამ თქვენ ვებგვერდზე დავდე მოგართვა დღეს. დიახ, იმიტომ რომ ეს წიგნი სახით არ არის, ონლაინ ფორმატია სამწუხაროდ და არ მოიძებნა დაფინანსებელი წიგნის სახით გამოვიდეს უკვე და მიხელ მძღვანელონ აი ამ რჩევებით რომლებზეც ბატონი ვარ შესაძლოა. გასაგებია, ბევრი სიახლე არის და გლეხს უნდა უახლეს წოდის მიწოდება. და ზოგიერთი უნდა დაიწყოთ ძველი, ზოგი კიდე წამოწიოთ წინის ძველში არის ეს სიახლე, რომელიც გლეხს აჭირდება, ჩორჭირდებას უყალას და არის კიდე ისეთი, რომელიც ახალი შემოვიდა და მაგალითად ეს კიდე ორ მოძალიან ნიადაგის დამუშავების სისტემა შემოვიდა ახალი, თუმცა ჩვენ ყოველწლიურად ვენახს აღარ ხნავთ. ანდა წელიწადსამდე აღარ ხნავთ რა. ესა ნიადაგის დაკორდება, რომელიც ჩვენ წინაპრებსაც ქონიათ ადრე, ესეთი თეიმროს ბატონიშვილის უწერია ღვინო ყამირისაო. ესე იგი მან ცოდა რომ ყამირში მოყვანილი ღვინო უკეთესი იყო. და ეხლა დაკორდება, გარკვეულ 2-3 წელიწადში ერთხელ დამუშავდება ღმად, სასუქი შეიტანება, მერე იქნება დაკორდება, ბალახი თიბება და რჩება ადგილზე. და ეს ბალახი კიდე ქმნის ბიომასას, მე ფოთლებს მას ვასკვებავს და იმდენ სასუქი შეტანა აღარ გჭირდება. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა. ბატონო, დიდი მადლობა თქვენ იმისთვის, რომ ასე დიდი სიყვარულით ემსახურებით ამ სფეროს და ამ საქმიანობას უკვე წლებია, მიუხედავად იმისა, რომ ხელშეწყობა ძალიან დაბალია, თქვენ მაინც ყველაფერს აკეთებთ, რომ მიაწვდინოთ ხვა და აი ეს დარგი, რომელიც ოდითგანვე არსებობს ჩვენ კულტურაში, გადარჩეს და იმ საწყისებს დაუბრუნდეს, რომელიც არსებობდა. მადლობა თქვენ ამისთვის. დიდი მადლობა თქვენი რეკომენდაციები, რომელსაც ჩვენი ეთერით გასცემთ, ეხმარებათ გლეხებს იმაში, რომ განავითარონ თავიანთი საქმიანობა. დიდი მადლობა და გემშვიდობებით. დიდი მადლობა. ბატონო ვაჟაკოცირიძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში, გრძელდება შუა დღე, გადაცემის ბოლო ნაწილს უკვე კულტურის ბლოკით დავასრულებთ. დაგველოდეთ.